Giga მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Ალო მოწვევისთვის. Საინტერესო დროში ვცხოვრობთ ამ სიტყვის კარგი და ცუდი გაგებითაც ზოგიერთი რამე სჯობს ასეთ საინტერესო ალბათ არ იყოს. ბიძნა ივანიშვილზე ვსაუბრობთ რასაკვირველია გასაგები მიზეზების გამო და საინტერესო იყო მისი წერილები და აი ქალბატონ ეკაბესელიასთანაც ვსაუბრობდი აქვე ცდილობა რომ მოხაზოს საკუთარი როლი ისტორიაში როგორც ადამიანად რომელმაც დიქტატურისგან იხსნა ქვეყანა და ამავდროულად უდიდესი ფილანტროპის ფილანტროპად რომლის პოლიტიკაში მოსვლაც კი ქველმოქმედების აქტად უნდა აღვიქვათ. Რას გვეუბნება ეს ივანიშვილის მდგომარეობას და რა არის მის რეალური მემკვიდრეობა? Ну ეს მე მგონი ცდილობა რომ თვითონ განსაზღვროს თავისი შედეგები, ვიდრე სხვა განსაზღვროს მის შედეგებს, დეფინიციას თქვა ურჩევნია რომ თვითონ გააკეთოს ამის ვიდრე ობიექტური დამკვირვებელი და სხვა ობიექტური დამკვირვებელი როგორც შეაფასებს ასე თქვა ამ პერიოდს მის პოლიტიკაში ყოფნისა, მე მგონი მანდ და დაბიტი ვერ იქნება ხო ერთ ერთი ობიექტური პარამეტრით მე მგონი წარმატებულად ეს პერიოდი ვერ უნდა ჩაითვალოს ქვეყნის ისტორიაში ეკონომიკური გადმოსახედიდან მithumetes ხო კატასტროფულად დაბალი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა ჯერ კიდევ პანდემიამდეც კი როგორც თქვა იმის მე რაც პანდემია ქვეყანაში საშუალო ეკონომიკური ზრდა აი ამ პერიოდის ქართული ოცნების ამ ძალოფლების ამ პერიოდის ალბათ რაღაც 0-დან 1%-ამდე იმერყევებს, რაც ყველაზე უარესია, რაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჰქონია, თუ არ ჩავთვლით რაღაც პირველ ორ წელიწადს, როცა სამოქალაქო ომი და აფხაზეთის ომი და შემდეგ რო იყო, იმის მერე პრინციპში სიღარიბის მემკვიდრეობაც წინა ხელისუფლებას მიაწერა, ასე გამო. Ну, ეს ხო დემაგოგია ხა, ამას თვითონ თავის გარდა ვინმე თუ იჯერებს, მე მგონი თვითონაც არ ჯერავს ამის, ხო? იმიტომ რომ გასაგებია, რომ სიღარიბე არსებობდა საქართველოში 2012 წელსაც, მაგრამ ჯესეთი ეს სიღარიბის მაჩვენებელი გაუარესდა ამ ქვეყნის განმავლობაში, არ გაუმჯობესებოდა. მე მეორე ხო და მე მოელო ამ სიღარიბისთვის, ხო? ხელი შეეწყო ეკონომიკური ზრდისთვის. Да, დაპირებით მოვიდა და შედეგი რა არის? შედეგი ის არის, რომ ჩაიბარეს 1.75 ლარი და ეხლა არის 3.3 ლარი. ანუ ფაქტობრივად გაანახევრეს ეროვნული ვალუტის ღირებულება. Ну, ვერც ერთი ობიექტური პარამეტრით ამას წარმატებას ვერ უწოდებთ. Амდე ერთად რაც დარჩენია ქართულოცნებას და ივანიშვილს უბრალოდ ყოვლისა საკუთარ თავს არ წმუნოს რო რაღაც წარმატებული პერიოდია და ეს ზოგადად მე მგონი ივანიშვილს განსაკუთრებით ახასიათებს ხო ცოტა მე მგონი სამარცხვინო დონემდე რაც საკუთარ თავზე ლაპარაკი ხან მესამე პირში ხან პირველ პირში. ბაჩურის ეს დოზა გაზრდილი იყო გუშინე ჟურნალ ენტერპრენერთან ინტერვიუსაც ნახავდით. მთლიანად მიძღვნილი არის მის ქველმოქმედებაზე. იქ თული გასარჩევია კითხვები და პასუხები ერთმანეთისგან, იმიტომ რომ კითხვებში ძალიან ბევრი ხოტბა და აი თქვენგან მაინტერესებს ეს ამ ნაწილზე ზუსტად ფონდ ქართულს მქონების გადაფორმების საკითხზე. ძალიან ნაწყენია ეს მედიაზე რომ ეს ქველმოქმედებად არ ჩაეთვალა. თქვენი აზრით რატო ახდენს აკუმულირებას აქ საკუთარი აქტივების? ხო, რატო ახდენს აკუმულირებას, მისი мотиваცია რა არის ამაზე? შეგვიძლია რა თქმა უნდა რაღაც ვარაუდები გამოვთქვათ, მაგრამ რატო არ არის ეს მიჩნეული რაღაც კლასიკურ ქველმოქმედებად თუ იმდენად რატო არაფასებს ხალხი ნაწყენი რო ივანიშვილი, მე მგონი არც არის კლასიკური ქველმოქმედება, იმიტომ რომ კლასიკურ შემთხვევაში ქველმოქმედება რა არის ხოლმე? ქველმოქმედება საქველმოქმედო ფონდი, ჩვენ ვიცით რას აკეთებს მაგალითად, ხო? მაგალითად ახლა ბილ გეიტზე ჰქონდა ლაპარაკი ამ სტატიაში და ახამ ინტერვიუში ატარებს ბილ და მელინდას გეიტსის ფონდი, ვიცით რომ აფრიკაში და აზიაში და მალარიას და რაღაც ჯანდაცვის პროექტებს აკეთებს და ასე შემდეგ, ხო? ამ ფონდზე, ამ საქველმოქმედო ფონდზე არ ვიცით რას გააკეთებს, ხო? რა ქველმოქმედებას გააკეთებს. უნდათ რომ ჩაითვალოს ეს საქველმოქმედო ფონდი მარტო იმიტომ, რომ რაღაცა შეწირა ივანიშვილმა ამ ფონდზე. ეს არ არის სწორი კრიტერიუმი საქველმოქმედო ფონდის განსაზღვრაში. შეიძლება ერთი საქველმოქმედო ფონდს ხალხი წირავს ფულს. და არა ლიკვიდურ წამგებიან ბიზნეს
activeps ise ჩვენში რო დარჩა. Აი ეს არის ზუსტად საინტერესო ნაწილი, რაც მინდა თქვენ რომ გაშალოთ. Აი ზუსტად რა შეცირა რეალურად. ხო, აი ისიც არ მინდა რომ ის გამოვიდეს, რომ ასე ვთქვათ, ზედმეტად კრიტიკულიც არ მინდა რომ ვიყო ამ სიტუაციაში და მოგვიანებით შევეცდები რომ ახსნა რატომ, მაგრამ ნუ ფაქტია რომ იგივე ვორენ ბაფეტზე როცა ლაპარაკი და ბილ გეიტზე და სხვებზე როცა ლაპარაკი, მათ გადასახადებისგან გაწმენდილი თავისი ფული შეწირეს რაღაც ფონდს, რომელიც მე კონკრეტულ რაღაც მიზნებს აკეთებს, ხო? ამ შემთხვევაში მე როგორც ხვდები, რაღაცა ბიზნეს პროექტები, რომელიც წამგებიანი არ თუ თავის საკუთარი აღიარებით, ეს პროექტები შედის ამ ფონდში და თან რაღაც ისე უნდა რომ მოაჩვენოს, რომ ეს რაღაც განზრახ წამგებიანად იყო და გაკეთებული ეს პროექტები, რაც ყველი ახლა დაწყებული იგივე ქართულ ბანკზე რას ძიძახის, რომ ქართულ ბანკის მიზანი არ იყო რაღაც კონკურენცია გაეწია საბანკო სექტორში, ტყუილები უბრალოდ ჩაფლავდა ქართულ ბანკი, ისე როგორც სხვა ბიზნეს პროექტები ჩაუფლავდა ივანიშვილს, ეს პრინციპში დასკვნას ითხოვს, რომ ივანიშვილი როგორც მენეჯერი ჩაფლავდა. ამიტომ ეს არის ის, რაც რა თქმა უნდა ივანიშვილს ძალიან არ უნდა, რომ ესეთნაირად შევიდეს ისტორიაში და ამიტომ მუდმივად ეხა ცდილობს, რომ ის წარმოიდგინოს, ხან ცდილობს წარმოიდგინოს, მაგრამ მენეჯერია, ხან ცდილობს წარმოიდგინოს, რომ არა, ეს სპეციალურად ვაკეთებდი, რომ მომგებიანი არ ყოფილიყო და ცნობილი შეს არის რაღაც აქტივები, რომელიც რა თქმა უნდა რაღაც ღირებულება აქვს ამ აქტივებს. ამიტომ ფაქტობრივად ივანიშვილი რაც გვეუბნება, რომ ამას წირავ, ეხა რაღაც ღირებულება რა თქმა უნდა აქ და ამ ფონდის ასე ვთქვათ, მართლობა ისე იქნება აწყობილი, რომ იმ ხელა კონტროლი მას არ ექნება, არ უნდა კონდეს წესით, მაგრამ ეხა ფაქტია, რომ ის ალბათ მართლობაში იქნება ამ საკონტროლო ფონდის, ან მისი ტრასტები ვინც იქნება, ანუ ის ხალხი იქნება, ვინც ვისაც ის ენდობა ამისთვის და ასე სრულად მოწყვეტილი ამას არ იქნება, მაგრამ ჩაუთვალოთ მაინც ეს, რომ თქვათ, ეს აქტივები კი ბატონო არა საინვესტიციო ღირებულებით, არამედ დღევანდელი ღირებულებით, რომელიც გაცილებით დაბალია ვიდრე საინვესტიციო ღირებულება, შესულია ამ ფონდში, ხო? ხო, ამბობს რა ეს და ასე თქვა, ამას ვაკეთებ და თავი დამანებეთ რო იტყვიან რა და დავანებოთ თავი, მე ვიტყოდი რომ ესე ასეთ მოსაზრებას გაჩნდა, რომ ის შეიძლება ალტერნატიულ გზებსაც ეძებდეს მის ცხოვრების გაგზავნის, მათ შორის საქართველოს დატოვებასაც განიხილავდეს, გამომდინარე რაღაცა არსებული პოლიტიკური და ყველა მხრივ კრიზისი. ხო, ბევრი ვარაუდების გამოთქმა გვიწევს, ხო, მაგრამ მე მგონი რაღაცა ფორმით, რა თქმა უნდა, ივანიშვილი რაღაც ნაწილობრივ გასვლას აკეთებს. მე მგონი თქვენს თქვენი კომენტარებს მოისმენენ რამდენიმე ჯერ და თქვენი სტუმრებისაც და მე მგონი ყველა თანხდება, რომ ხა სრულ გასვლას რო არაკეთებს და კონტროლის დაკარგვა სიტუაციიდან ამას ვხედავთ, ხა რა გასვლა, როცა სასამართლო ფაქტობრივად პრივატიზირებული ყავს ყავს ყველაფერი არის მის ვერტიკალის ქვეშ. ანუ აწონ დაწონა და ჩათვალო, რომ ეს ის მომენტია, როცა მისი უფრო დისტანცირება აქტიური პოლიტიკური სიტუაციიდან უფრო საფრთხო იქნება იმასთან შედარებით, ვიდრე იქნებოდა მისი აქტიური დარჩენა პოლიტიკაში. საკითხავია, რა არის ეს აქტიური დარჩენაც, იმიტომ რომ კი ის პარტიაში გარკვეულ შეხვედრებს თავმჯდომარეობდა და ყრილობა იქნებოდა თუ რაც, მაგრამ საჯარო თვალისთვის ის მხოლოდ პანაშვიდებზე ჩდებოდა და იქაც. კი, მაგრამ ფაქტიური კონტროლი ჰქონდა ყოველთვის, ხო, ყველა მნიშვნელოვანი დანიშნა მის გარეშე არ ხდებოდა, ხო, და ეხა ეგ არის. თქვენ ხდება შემეცლება, რომ ახლა აღარ იქნება ეგ აქტივი? არა, არა, იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო გაუჭირდება ის. რა როლს ეძებს, აი ბატონ გიახუშვილი საუბრობდა იმაზე, რომ მომრიგებლის როლი შეიძლება ერჩივნოს. ხო, ნუ ეს იძულებითი სვლა, ჯერ ერთი მაქედან დავიწყოთ რა. მაგას რა თქმა უნდა ურჩევნია, რომ სრული დიქტატორი იყოს ქვეყანაში. თუ ეს რაღაცნაირად რისკის ქვეშ არ დააყენებს მის უსაფრთხოებას, მის ქონებას და ასე შემდეგ, მაგრამ ეს შეუძლებელია მიხვდა. ანუ ჩემზე ივანიშვილი ყოველთვის ცდილობს თავისი და თავისი ოჯახის და თავისი ქონების უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ეს არის მისი მოტივაცია ყოველთვის. 2012-ში ეს იყო მისი მოტივაცია და არ მჯერა იმის, რომ რაღაც ქვეყნის გადარჩენის მოტივაცია ჰქონდა, ნუ და ჯერს არც ქონია და მეორე ვერც მიაღწია მაგას, ქვეყანა უარეს ფორმაშია, მე თვითონ მკითხავ, ვიდრე უნდა იყოს ამ დროს. ამიტომ მისი მოტივაცია მაშინაც იყო საკუთარი უსაფრთხოების
უზრუნველყოფა და დღესაც იგივე მოტივაცია. Უბრალოდ ხვდება, რომ იგივე მეთოდით ამის მიწევა. დასავლეთისგან ზეწოლას უფრთხილია. აი, ეგეც არის ხო, იმიტომ რომ ზუსტად საქმეზე მასში შეიძლება რაღაც ნაწილობრივ რაღაც ამერიკაში არჩევნების შედეგებმაც იმოქმედეს ამაზე. ხა მე მაგ სპეკულირებას არ დავიწყე, ამბობენ რომ ტრამპს აფინანსებს და შეიძლება ეგეც იყოს რაღაც მომენტში, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეხლა დღეს გადაწყვიტა ჩემის აზრით, რომ მისი უსაფრთხოებისთვის აი ეს კონფიგურაცია უფრო ეფექტურია. იდეალური არ არის, იდეალური იქნებოდა, ხო გეუბნებით, სრული დიქტატორი იყოს და ამისთვის ხმა არავინ არ გასცეს, მაგრამ ეს შეუძლებელია საქართველოში, საქართველოს როლის გამო და ასე ვთქვათ, ურთიერთობის გამო დასავლეთთან. ამიტომ აი ესე რაღაცა ფორმით გასვლა, ეგზიტია რო იტყვიან ბიზნესში, რაღაცა თვალსაზრისით არის, მაგრამ მეაჩნია, რომ ეს სასამართლოს დიდი ხანი იქნება მისი ერთგული, ეს მთავრობა კიდე კარგა ხანი არ შემოუტრიალდება ყოველ შემთხვევისთვის, პარლამენტში გავლენები რაღაც დროს დარჩება, არჩევნები ახალი მოგებული აქვს, როგორ მოიგო ეგ სხვა საკითხია, ანუ ყველაფრის აწონ-აწონის მერე აი ეს კარგი მომენტია რისკის გათვალისწინებით, თორე იდეალურია. და ალბათ ყველაზე ცუდი მომენტიც, იმიტომ რომ ყველანაირი კრიზისში არის ქვეყანა გახვეული და საბოლოო ჯამში ალბათ ქართული ოცნების წევრები ისკენ ისევ მისკენ მიაპყრობენ თვალს ამ კრიზისში. ხდება, რომ ბოლომდე ვერ დაიძურენს თავს პასუხისგებლობისგან, დარწმუნებული რომ მის გარემოცვაში ეს პოპულარული გაწყვეტილება არ არის, დარწმუნებული რომ ვიღაცები სულ არ მოწონთ, თუნდაც ეს ვითომ თუნდაც გაზიარება პასუხისგებლობის. ხო, ფორმალური გასვლა, ხო, იმიტომ რომ ჭირდება თუ რაღაცა ივანიშვილი გააგრძელოს პასუხისგებლობის გაზერება უფრო და უფრო მეტად. მაგრამ ნუ უთხრა რომ მე ახლა მომენტში მე ეს უნდა გავაკეთო, მე ალბათ შეგვიძლია რაღაც შეთანხმება იმას დაკავშირებით, რა ვიცი, ხედავთ თვითმმართველობის არჩევნებზე დარწმუნებული რომ რაღაც სახით ჩართული იქნება ღიად თუ ასე ვთქვათ დაფარულად, შეიძლება ამ რაღაც აქტივების სადღაც გადალაგება ამასაც ემსახურებოდეს, ვინ გაიგებს მართლა განზრახვები რა არის. ერთ-ერთი ვიცი რომ ხა მართლა უანგარო ქველმოქმედებისგან ადამიანი რომელიც რა ვიცი ივერი მელაშვილს და ხო ნატალია ილჩოს ციხეში აგებს და ვთქვათ კახა ბენდუქიძეს ათობით საათი აყურყუდებს იმაში პროკურატურაში და ლამის დაიჭერს და მის უნივერსიტეტს ლამის დახურავს, ეს ადამიანი ქველმოქმედის შთაბეჭდილება ჩემზე ვერ ტოვებს და ვერ დატოვებს, ასე რომ ყოველთვის რაღაცა განზრახვა მისი ქმედებების უკან.